მოგესალმებით. პატივცემულო მაყურებლებო, ეთერშია გივი სიხარულიძის საავტორო გადაცემა შენ ჩემო ბათუმა. ფერჩე ძალიან საინტერესო კაცი ყავს უმრა, რომელსაც დიდი გზაა განვლილი ჩემო კარგებო. ეს კაცი არის ნაღდი ქალაქელი კაცი, ნაღდი ბათუმელი. ბათუმის სინამდვილეში ერთ-ერთი საპატივცემულო მოქალაქე, რომელსაც უამრავი საძმაკაცო ყავს, სამეგობრო ყავს და რომელსაც დიდი პატივისცემა და სიყვარული გააჩნია თავის მეგობრებიდან. ესეთი გახლავთ ჩვენი ალეკო ჩხარტიშვილი. ალეკო დაიბადა 1959 წელს, ჩემო ბატონებო, უნივერსიტეტის ფიზიკის ფაკულტეტის დამთავრების შემდეგ. იყო სხვადასხვა საპასუხისმგებლო სამუშაოებზე. მეცხვე და სკოლა გაქვს, ხო ბატონო ალეკო, დამთავრებული მეცხვე მანთაშოვზე. მანთაშოვზე, ხო სწორია. დედა ყავდა ისტორიის მასწავლებელი, მამა კი ელექტრომონტიორი, რომელიც ადრე იყო ფრინავი, ხო სწორი ვარ? ფრინავი რადის? ფრინავი რადის, ხო ეგ ვიცი. უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ მეცერ მუშაკად მუშაობდა საკავშირო საავიაციო მანქანათმშენებლობის ბათუმის ფილიალში. სწორი ვარ თუ არა? მეცერ მუშაკად იყავი, ეგრე იყო. უნივერსიტეტის შემდეგ კი ორი წელი ოფიცერად. არა, ეს ვიცი, ის ოფიცერად არა, ეს გამოვტო უბრალოდ გამდვილა, ხო. პარტიის საქალაქო კომიტეტში ინსტრუქტორი ბრძანდებოდით გაყოფლების გამგე და სხვადასხვა ადგილები გეკავა 15 წლის განმავლობაში, ეგრეა? ხო არ მეშინება? პარტიული. ხო, ეს ყველაფერი ამოვკრიბე იმიდან. პარტიული მუშაობა 15-16 წელი. შემდეგ საქალაქო კომიტეტში გადახვედით. დიახ. პოლიტგანათების სახლის უფროსად. დიახ. სადაც თევდორაძე მუშაობდა, ჩვენი დათო, ხო სწორი ვარ? დათო განყო იდეოლოგიური განყოფილების მოადგილე იყო დათო და შედიოდა ეს მასთან, ხო სწორი ვარ? ესეც მოადგილე თითულებოდა, მოდი ეს პოლიტგანათლების დარგი, დათო დარგის თვითონ ის მოადგილე. შემდეგ იყავით აჭარის საბაჟოს უფროსის მოადგილეს, ხო სწორი ვარ? ჯერ თავდაპირველად არა, მაგრამ დროთა განმავლობაში საკრებულოს წევრი 2010 წლიდან 2014 წამდე. მონაცემებით ესეა ინტერნეტში. ეგრეა, ზუსტი ვარ? მართალია. და ეხლა გახდით გავცოლო ვაჭარის დირექტორი, რომელიც სააქციო საზოგადოებაა, მართალია? სააქციო საზოგადოება. და მე რომ ვკითხოთ, ყველაზე დიდი თქვენი თანამდებობა ის არის, რომ თქვენ ისეთი ვაჭკაცი კაცის უახლოესი მეგობარი ხართ და ის კაცი გენდობა ცულს, გულს თავის თავს, როგორც არის წინვალე პოეტი და კაცობაში სუპერ კაცი და პირველი კაცი ჩვენი დათო. მეჯვარიც ახართ, ხო? გვიან დაიწერა ჯვარი, როგორც მასწავლებელი. ანდრე ხო არა? მე მინდავთვარო, მე აღარ ვიცი ახლა ის თან ერთდროულად მე ვიცი დეპუტატი გახდა და წელთა კავშირის თავმჯდომარე კიდეა. თავმჯდომარე არის, ეს ხო შემოქმედებით ის. ხო, თედორაძე დათო და მინდავთ ეს საქართველოს უფლება მთელ აჭარას, რომ ბედნიერია ყველა ეს კაცი, ვინც ისო დათო თედორაძეს, ბედნიერია ერი, რომელსაც ესეთი კაცური კაცი ყავს, რაიდული თვისებების მატარებელი. და ესეთი კაი პოეტი, ფრინვალე პოეტი და ესეთი მოსიყვარულე ერის და თავისი მხარის მოსიყვარულე კაცი. იმიტომაც დაუფასეს აგერ ახლა და უმაღლეს საბჭოს დეპუტატად აირჩიეს, ხო სწორი ვარ? რა ხარ მეშრება არაფერი. ეს იმიდან 20-ებიდან გავიდა, ხო? 20-ებიდან გავიდა. ეხლა დამაინტერესებს შევ ბატონო. თქვენ ახლა ამ ქალაქის ავაჩავანიცით თავიდან ბოლომდე. მეტნაკლებად ბატონო გი. ეხა სულთა კალაკელი კაცი ხარ. აი ეს რამე მაინტერესებს დღევანდელი ახალგაზრდობის მიმართ, აი აჭარაში ვინ ცხოვრობენ და ბათუმში კერძოდ, როგორ ახალ გაწყობილი. აი იმედები გიცურდება, თარგი ცურდება, იმედის წყარო არიან ეს ახალგაზრდები თუ როგორ? რა თქმა უნდა, იმედის წყარო. ყველა თაობაში იყო სხვადასხვა გადასახედიდან უფროსი ქოლის შეხედულება ახალგაზრდობის მიმართ შეიძლება და სხვადასხვა თუნდაც, მაგრამ ნებისმიერი უფროსი თაობის გამონათქვამი ახალგაზრდობაზე უხსოვარი დროიდან ანტიკურ ხანაშიც კი უფროსი თაობა გარკვეულწილად შეიძლება უკმაყოფილება გამოეთქვა, მაგრამ ეს როდი ნიშნავდა იმას, რომ პროგრესი არის და შეიძლება იყოს რაღაც მიმართებით მამათა და შვილთა ცნობილი ბრძოლა, ასე ვთქვათ, შეიძლება ამ თვალსაზრისითაც წარმოვიდგინოთ. ახალგაზრდობა, უდავოდ ნიჭიერი ახალგაზრდობა არის, პერსპექტიული, იმედიანი ახალგაზრდობა არის.
Ratkomanda upros taobas qovelthvis ekneba mosazreba akhlgazdobis imarda karkulatsilat kritikuli shenishneba qemes rodi nishnas imas ro akhlgazdoba uunaroa progressis saxezia uamravi akhlgazda ogvatsi ari poveti ari ratkomanda rogor sheileba is ro vifikrot rom akhlgazdoba ar aris იმედა სახელგაზრდობაა შემთხვევით როდია რა თქმა უნდა ესე იგი თქვენ იმედის ნაპერს გალობთ დიდი სიამაყით და განც რა მაინტერესებს ახლა ბოდიში ხდი ბატონ ალიკო მარა ახლა აი არის რესპუბლიკული პარტია ხორძაია ერთი ხალი რომელიც მაშინ დეპუტატი იყო ხა არა დეპუტატი ის იძახისო ხას უჭესო ქალმა ქალი მოიყვანოს და კაცმა კაცი როეს დასაშვებია და ვინც ამას წინაღუდგება ის არის მტარვალი. რა ზის ხარ თქვენ აი ამაზე? ისაც ახალგაზრდა ქალია. თვითონ დემოკრატიულობა გარკვეულწილად იმასაც ნიშნავს, რომ ყველა თავისი მოსაზრება გამოთქვას ამ თუ იმ საკითხზე. მოსაზრების და სიტყვის თავისუფლება ეს თავისთავად უნდა არსებობდეს და მისასალმებელია, რომ ესე შეუძლია მას ამ კუთხით ამ პრობლემაზე, ამ საკითხზე, ამ თემაზე ისევ თავისი გამოხატულება გამჟღავნოს და საჯაროდ გამოაცხადოს. მე არ მგონია, რომ ქართველი მოსახლეობის უმრავლესობა ამ აზრის მიმდევარი იყოს. ყოველთვის საკითხის გადაწყვეტისას ჟერმანულიარიობს იმის თაობაზე, სად არის უმცირესობა და სად არის უმეტესობა. ჩვენ პატივი უნდა ვცეთ ყველას მოსაზრებას, მაგრამ უცილობელი განხორციელება საკითხსა და გადაწყვეტისა უმრავლესობის უნდა იყოს. თუ კი უმცირესობათა სურვილები იქნება გაზიარებული, რატომ უნდა იყოს დაჩაგრული უმრავლესობა? რა თქმა უნდა, იმ ჩარჩოში უნდა მოექცეს, რომ უმრავლესობათა გადაწყვეტილება იქნეს განხორციელებული. სხვადია თუ შეიძლება მოექცეს ისეთნაირად, რომ უმცირესობას არ დაზარალდეს. მაგრამ როდესაც დგება კარდინალურად ეს საკითხი თუ ის, რა თქმა უნდა, უნდა იქნეს გათვალისწინებული ჩვენი ერის წარსული ტრადიციები, უნდა იქნეს გათვალისწინებული უამრავ ჩემზე უფრო საღად მოაზროვნე ადამიანთა მოსაზრებანი და ერის მამათა იმ წარსულიდან თუ როგორ უყურებდნენ ამ საკითხს და როგორ მიაჩნდათ. ცალსახად ესე როგორც სიტყვას პლიჩავით გასახარ შეიძლება, მაგრამ უდაოდ ის არის, რომ გულსატკენია, როდესაც გარკვეულ წილად ლიბერალურ შეხედულებათა ეგრეთ წოდებული თაყვანისმცემლები, მიმდევრები ამას აკეთებენ ეროვნული ინტერესების საწინააღმდეგო. თუმცა ისიც გაცათვალისწინებელია, რომ არავინ არ უნდა იქნეს დაჩაგრული თავენთი ორიენტაციისა თუ სხვადასხვა გარემოებათა გამო. აქ სიფრთხილი არის საჭირო, არ შეიძლება შეურაცხყოთ რომელიმე მხარე, მაგრამ უპირველესად რომ ჩვენი წარსული, ჩვენი კულტურული და ტრადიციები და უმრავლესთა აზრი იქნეს გათვალისწინებული, ეს ალბათ უპირველესთა უპირველესი. ჩემი აზრი ესეთია ამის შესახებ, რომ შევარჩვენე ის ერი, შევარჩვენე ის ქვეყანა, შევარჩვენე ის მსოფლიო, სადაც შეიძლება რომ ეს საჯაროდ განსახილველი საქმე გახდეს, ეს არის ღმერთის წინააღმდეგ წასვლა. რომ კაცმა კაცი მოიყვანოს სწორ და ქალმა ქალი მოიყვანოს, ეს არის ღმერთის უარყოფა. თუ ჩვენ ანტიქრისტე უკვე მოსულია და ანტიქრისტეს ეპოქაში ვცხოვრობთ, ყველაფერი დასაშვებია. და თუ ჩვენ ღმერთის მორწმუნეები ვართ, არა ღმრთიშველობას ღმერთი ერთია, ალახიც ღმერთია. და ნებისმიერი ბუდა და სულ ყველა და ქრისტე ხო ღმერთია. ღმერთი თუ გწავს, ბუდა თუ გწავს, ალახი თუ გწავს, ამაზე თუ ლაპარაკი იქნება, ეს განჯისაგან იქნება. რომ კაცმა კაცი უნდა მოიყვანოს სოლად და ქალმა ქალი, მაშინ ღმერთო, ჯობია რომ ჩემი ახალგაზრდები, რომლებიც დღეს მოდიან, მოდი რა მოხდეს ეს აპოკალიფსი და აღარ ვიყოთ, იმიტომ რომ
მე არ ამწამს საქართველო გინდაც მთელი სოფლიო. აბა თქვენ წარმოიდგინეთ ეხლა მღვდელი, კათოლიკე მღვდელი, რომელიც ჯვარს წეს მამაკაც და მამაკაც ეს მოხდება ევროპაში. ამაზე დიდი უბედურება. რა უნდა დაემართოს სოფლიოს? ეს მოსაზრება გამოთქვა, თორე ეს ხო საქართველოს არ უთქვა. ვინ გამოთქვა? ვინ გამოთქვა? გამოთქვა. მოსაზრება გამოთქვა ქალმა, რომელსაც ქალის აღარაფერი აღარ გააჩია ეს. ამას რო ქალი მოსაზრებად გამოთქვას და მას რო ქალი ერქმევა და მას რო ოჯახი ექმნა და მას რო მამაკაცი ქმარი ეყოლება, შევარცხვინე ის ერი და შევარცხვინე ის ოჯახი. მე ესე უყურებ და ამ დროს რა თქმა უნდა სხვის აზრს არასოდეს არ შეგეძლებები. მე ჩემი მოსაზრებით არ მგონია რომ ქართველი ხალხი ისეთი ბრმა იყოს. თან მეორე გითხრა, ბატონო ალიკო, თან მეორე გითხრა. ამაზე ძალიან წყდარად საუბარი ნიშნავს შენი თავის ღალატს და რატო ვიძახი ახლა ამ ამბავს რომ მე მაგალითად რასაც თქვენ ვიძახით მე მაგაში გეთანხმებით აი რაში მაგალითად ადამიანი ჰომოსექსუალისტია ხო მეორე ლესბოსელია რა თქმა უნდა იმას არც უნდა ცემო არც უნდა შეურაცხყოფა მიაყენო და არც უნდა არ უნდა მოიცემით თორე ის არის ავადმყოფი ადამიანი და ავადმყოფ ადამიანებს თქვენ მეგობარს კიბო რო კონდეს იმას პირიქით ხომ უნდა გვერდში ამოუდგეთ ხო არ დასინებ და ხერხ ხო არ აკავ. ასე არიან ისინი დაავადმყოფებიანენ და კიდეც უნდა დაპატიჟო, დაბადების დღეზეც მიხვიდე კიდეც იმასთან, წესიათაც მოექცე ადამიანურად და ზემოდან არ უნდა უყურო. მაგრამ ის რო დღეს ეს პროგრესირდება მთელ სოფლიოში და ისინი იძახიან რომ ჩვენ ავართ ყველაფერი და ჩვენი უფლებები ეს არის ზეუფლებები, ამაში მე არ ვიცი რა. ეს არის დაღუპვა მთელი სოფლიოს. ხო და როგორ შეიძლება უმცირესობა და უფლებების გათვალისწინებით იჩაგრებოდეს უმრავლესობას? აი შეიძლება თქვენ რასაც იძახით მე მეკითხნით, ზუსტად მაგას ვიძახი. თქვენ იძახით რომ რა ხდება კაცო უმცირესობის იმით დაიჩაგროს ესე იგი კაცმა, კაცი უნდა იყოს და გადაჩაგრული, წესერი ქალბატონი უნდა იყოს დაჩაგრული და ესენი უნდა იყოს გაპედიჩებული. სწორი მძანებით სამდე მართალი ხარ, მე გეთანხმებით ყველაფერში. ეხლა აი ჩვენ სწორად წავლებაში ვართ, თქვენ ჩემთან შედარებით ძალიან ახალგაზრდა ხართ. ხუთი წელი ძალიან დიდია, მე რომ გითხოთ, იმიტომ მე ვარ უკვე 63 წლის და თქვენ ბრძანდებით 68 ხო სწორი ვარ. ალბათ არც ახარ და ხდებით ახლა, ხო? ხო, სულმალი. ხო და აი მე ვიყავი ამასინებზე ჩემ მეგობრის სახლში ალიკა უგლიშვილი ასე ძალიან კაი ბიჭი და ალიკოს ისწოვდა, ვიყავი სახლში და ჩვენი საძმაკაცო სურათები აქვს ფოტო. ჯაბულა მამულაძე და ვინ აღარ არიან იქ რა. და ნახე სურათი, 9 კაციანი სურათი, ჩვენი საძმაკაცოს და 2 კაციან ცოცხალი 7 მკვდარი, გარდაცული. 7 კაციანში 1-ია ცოცხალი, 6 კაციანში 1-ი, 5 კაციანში 5-ია გარდაცული. გავგიში რა მისო. მიხვდი რა როგორ დაძმაკაცებული ვარ ჩემი თაობა სიკვდილთან. თქვენ ჯერ კიდე ჯვარი გწერიათ. მე ახლოს ვარ და დავწერე ესეთი ლექსი. სურათი სურათი როგორ მეატოვებ ბიჭებო? ქალაქის ყოჩებო, ამრევო, გიჟებო, როგორ გადმოხვედი დამსხოვ ჩარჩოდან, ადრე მოსულებო დედიკოს საშოთან. უყურებ სურათზე დარჩენილ ბიჭებს და ტაში მზარავს და გული მისკნება, ნუ თუ გაფრინდა მართლა სიცოცხლე და ახლა ჩვენთვის სიკვდილი იწყება. მეტე სურათი რამდენხანს სიცოცხლებს, შუშიან ჩარჩოში რამდენხანს დარჩება? აი, ცულად გავხდი ახლა თუ ისავ. ვეღარ ვკითხულობ აი რა იყო. მეტე სურათი რამდენხანს იცოცხლებს შუშიან ჩარჩოში რამდენხანს იქნება, სანამ ჩვენგანი ცოცხალი ამ ქვეყნად მაინც იქნება. მერე კი ვიღაცა ჩამოხსნის ამ სურათს და გამკითხავიც არ ვინ იქნება. ჯერ სადმე დადებენ ოთახის კუთხეში და მერე ის ყველას მიავიწყდება. ეს ბოლო წლები ამაზე ფიქრობდა. იცოდეთ გული ცუდას არ მიხდება, რომ უნდა წავიდე ეს აზრი ჩემს გულში, ნელ-ნელა მწიფდება. ნარდი და ვარამი, ჩემ გიჟმა ცხოვრებას ვიცი არ უხდება, ბედნიერი ვარ და თან ამაყი რომ ჩემი დამქვეყნად არ ვინც უხდება. მაგრამ როგორც კი თქვენ სურათ შევხედავ, ბურუში მომავალს ვერ ვხედავ, ვერ ვხედავ. მაშინ მე სიკვდილს თვალებში შევხედავ და მეტყვი შენი ვარ იუდგარ, ვერ ხედავ, ვერ ხედავ. აი ესეთ ესე იგი სინამდვილესთან დამაყენა ალიკა უგლიშვილთან, რომელსაც თქვენ ჩვენივართ იცოდეთ, დაანახმა სურათმა. ნახოლი აქვს თქვენთან ერთად გემზე მოგზაურობის ეპიზოდები, საინტერესო ჩემს მაკაცია და
სუნდა გავხდი აი ფიცავარ კაცობას ვიფიქე რომ მაგის ჟული არ იყოს ეს იგი და მეორე კიდე აი ეს ლექსი საერთოდ სინამდვილიდან დავწერე რაც მოხდა ბუბაკო ქებურია მოგეხსენება თუ ინარი ბუბაკებური არის დღეს ერთ-ერთი უნდიდესი კაცი რომელიც საფრანგეთში ცხოვრობდა რუსეთში ცხოვრობდა და დღეს აი მარკო პოლო როა ეს რა ქვია კაჭეთისკენ რომ მიდიხარ და მაგარი სასტუმრო რო აშენა თავისი გოლფის იმეებით, ანუ ძალიან მაგარი კაცია რა. სასტუმრების კომპლექსი აქვს თბილისში 500 სასტუმროს და ჩავედი და ჩვენი საძმაკაცოს უყველა რა იქ, ჩვენი ამხანაგის შვილის ქორწილი იყო და 200 კაცი ჩვენ დავხსეს ერთად რა. ერთ ხაზში. ერთი 600 კაცანი პურმანდე იყო. გადავხედე ამ ჩემს საძმაკაცოს და ხედავ რო სულ ყველა უკვე მომფამფალებულია რა და ამ ქვეყნიური ნახევრად არ არიან. კი იჭერეთ თავებს რაღაც ვარ და აი მოვედი სახლში და დავწერე ეს ლექსი. ჩემი ტოლები ქვია ამას. ხედავ რიგია დიდი ქუჩაში. მაგრამ ის ეგი ვერ გამიგია. ჩემი ტოლები დგანან ამ რიგში. უცბად ქრებიან, კი არ მიდიან. ესი ფექსიტებს ბოლო არ იქში ისე ჩუმადგას და გარინდულა თითოს მას მურტი ჩაჭღარეს პირში გაოცებულა ვიკითხე უცებ რა შვები ძმებო რად გახართ რიქში მათ ჩაეცინა და ირონი ჩაიკირკილეს ალბათ ვერ ხვდები შენც რა ხანია დგახარ ამ რიქში ეს ის რიგია სადაც საყიდრად მხოლოდ მიდიან ვიდრას ყიდულობს ვერ გამიგია რადგან იმ დახთან დიდი ბინდია რიგი კი მიქრის თავის წევრები ზოგი უწვეროთ ზოგი წვერები აქ იყიდეს რაღაცა რიგში, მაგრამ ვერაფერს ვერ ხედავ ბიჭში. ას ისე ვიფიქრე, ეს რა რიგია? მეუბნებიან, შეცაქვეთ გახარ. მე კი გავშედი და ვერაფერი ვერ გამიგია, უცებ დავლანდე თეთრი მადგანი. ყველა სანიდია თითო მადგანი. ბოლოში შანდა ანთებული დიდი შანდალი, გარშემოტყული თეთრ წვეროსნებით და მიმავალით. გასაოცარი ის იყო მხოლოდ რომ ამდენ ხალხში იყო სიწყნარე შორით ისმოდა უფალო ღმერთო შენ შემიწყალე გამოვერკვიე და მივხვდი თურმე რაშია საქმე ეს ის რიგია სადაც სიკვდილი აქვეა აქვე გახარ იქში და არ გახარ იქში უცებ რაღაც ხმა ჩამესმა ყურში შენი რიგია რამ გაგაშდერა ვერ გაგიგია გზა მიმავალი ღმერთის საუფლოს ვერ გაგიგნია გამოვერკვიე ხედავ მიჭირავს ბატკანი ხელში, გარემოთვისა არის თეთრში. თურმე მე ბატკანი საერთოდ ხელში მიჭირავს და ოჩი შეთავზე ვერ გრძნობ. და სხვებსაზე ატყობ. უყურებდი ამ ორას კაცს და ფისავარ კაცობას შემოალიკო შემზარა ტაში. მოფამფალებული უკვე ძლივს ფეხზე რო დგანა. არ გეტყობოთ მოდელები ჯერ. არა. და ძლივს ფეხზე დგანა და იცით რა, ციფეს ესოდენ და მკვახვეციოდა ხო იცი. ეგრე ხდება ხო? აი ესე რა. ცხოვრება ხო იცით როგორ არის მე არ გამიკვირდება არაფერი რომ ეხლა მე ხო იცით თქვენ უამრავი სამეგობრო აღარაკავთ ხო ვარ მართალი ეგრეა რა მე ისეც ვიცი თქვენი ამბავი იგივე დამემართა მეც რაც თქვენ ეგეც ხო იცით და ნუ ცხოვრება ეგრეა სასწაულია ცხოვრება მოდიხარ და ვერ ხვდები რისთვის მოდიხარ მიდიხარ კაცი და რისთვის მიდიხარ ისეც არ იცი რა. აი ეს ძალიან გაურკვევლობა. ნიკოლოს კარგად და თქვა მე როცა ამბობს რომ მაგრამ რადგანაც კაცნი ქვია შვილისა უნდა კიდევაც. ეგრეა, არც კაცი არ გარავს სოფელში. ეს სამყარო ეგრეა. იყოს ამ ქვეყნა და ქვეყნის ეს არა. ისე ისე რა არის რა ცხოვრება. ესე იგი გრიგოლ ორბელიანს შეეძლო რომ ყველაგან გვერდში დადგმოდა ნიკოლოზ ბარათაშვილს და დაუდგებოდა კიდეც მაგრამ რადგანაც პოეტი იყო ახლო არ გაიგარა და არ მოუ არანაირად არ მოუმართა ხელი რა იმიტომ რომ რა თქმა უნდა გრიგოლ ორბელიანი ნიკოლოზ ბარათაშვილთან ნიჭერებით რა თქმა უნდა ვერ მოვიდოდა ხო და ყველა არ აქვს რა თქმა მერა ნიკოლოზ მერა გასცი მერა რომ შენ საჭენებას არ აქვს სამძვარი და ნიავს მიაც ფიქრი ჩემი შავა მღელვარე შავი მღელვარების კაცი იყო და ფიქრი ქონდა შავი იმიტომ რომ აუწყებელი ცხოვრება ქონდა და სიყვარული რომელსაც არ ეწერა აღსულება და ეს თვითონაც ისოდა კარგად საერთოდ მე რო ვფიქრობ ჩვენ ცხოვრებაც ეგრე ხა მე რა არც ესეთ ეხლა ხაც დავწერე ერთი ესეთი ლექსი და ეს ლექსი წინა გადაცემაშიც გამიმეორე
იქ სადღაც ჩორს, სადაც წვიმს და სადაც სტოვს, ეს ჩემი სული სიყვარულს მთხოვს. იქ სადაც ჩორს, სადაც არ წვიმა და არ სტოვს, ვიღაცა ყურში ჩამჩურჩულებს და შველას მთხოვს. თოვს, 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 ბარდნის და თოვს, იქ სადღაც წვიმს, იქ სადღაც თოვს, თოვს, თოვს. არაფერი არ არის ცხოვრება, მაგრამ ამ ცხოვრებაშიც მაინც აქ საამოა, ხო, ყოფნა მაინც. არა, ნიჰილიზმი და იყოს სკეპტიზმი არ უნდა. ხო, არ უნდა იყოს ადამიანი ის რაღაცას ამ ცხოვრებაში ცხოვრობდნენ. მე გეტყვით ახლა, ამასებზე კითხულობდი. წილი გამოუშვა სოსო ცინცაძემ, ხო იცით, პოლიტიკური მიმოხილველი იყო და პოლიტიკოსები. გინახე ეთექტინი არ ხედავ წიგნია. არ ვინახე სოსო. დაომიგზანა თავის წარწერის საქმე. სოსო და აბონსაც ვიცნობდი ცინცაძე, ვისაც ახლოს ვიცნობდი საქმე. ეს ცინცაძე, ცინცაძე. და აბონ ციციაშვილი და ზოგი. ვის აბონ ციციაშვილი? ორთავე იყვნენ საერთაშორისო მიმოხილველი. და ვკითხულობდი იქ და იმაზე წერია, რა ქვია, კარდინალ დიშელიეზე. როკუდებოდა, როკუდებოდა, ახსარება სხვაზე და ახსარება და უდელმა უთხრა რა, რომ ისო რა ქვია, შენდობა შეგიძლია თუ თქვენი მტრებისო სიკვდილისინო. ამოთხოვ მე მტერი არა მყოლიაო. აბა როგორო? მას ხავდა საფრანგეთის მტრები, ებრძოდა საფრანგეთის მტრებს. ხედავთ, აი როგორ დამასარით რა არის, განაცხადო გაცარულზე ხარ. ესე იგი, შეიძლება იყოს საფრანგეთის ძალიან ერთო თავდადებული. თავდადებული კაცი და მე მხოლოდო, მე მტერი არ ყოლია, მე მყავდა საფრანგეთის მტრებიო და შემიდიო რა. მე მტერი არ ყოლია. ხო, იგივე შემეზია ფოტალერანზე. ტალერანი რომ უკვე 80 რამდენიმე წელს იყო, რომ ვერსარსკის ზამკახ და ჟივან სვაიპასენი ყველაზე მდიდარ კაცად. რომელმაც მილიონჯერ გაყიდა საფრანგეთის მთელი ამბები. როცა პოლიტარტე მიხილა ტალერანი აღარ, ტალერანი აღარ იყო გვერდზე უკვე ცუდად თაკა. ხო და გითხარდა. ტალერანს გითხეს რომ თქვენ უკვე ბონაპარტი აღარ იყო და ბონაპარტსო თქვენო ხო უღალატეთო. და ბონაპარტმა უპასუხა ესე. მე თავიდან არ მიყვარდა ეს კორსიკელი ისეთი მანერებით, ხეპრე მანერებით ტალერანმა თქვა. მაგრამ შემდეგ მისი ორატორული ნიჭითო, მისი ხელოვნებითო სამხედრო შემიყვარდა ძალიანო. და რაც შეეხება ხალოცო, მე მას უღალატებ მხოლოდ ერთხელ. მაშინ როდესაც დადგა არჩევითობა საფრანგეთის ის მეღალატა თუ ბონაპარტისთვის. რაღაც რაღაც როგორ გავს, არა, რიშელიეს, კარდინალ რიშელიეს და ტალერანის ეს ტალერანი საერთაშორისო დიპლომატია. მინისტრი ხრიმიან ფრანცია. ესე იცით. ო, კი. სოლიდარობები. ეხლა მე რა მაინტერესებს, თქვენ ჭკვიანი კაცი ხართ. თქვენ თუ ხედავთ ეხლა პოლიტიკურ არენაზე პოლიტიკოსს საქართველოს. რა თქმა უნდა. ვის აი მაინტერესებს? ჩემი აზრი არის ესეთი, აი ეხლა აქ დავწედა თუ დაემთხვა თქვენი. ისა რა ქვია? თვითონ მე მივაჩნია. წინა არჩევნება. აი ორი ის ამაკ დაწერილი და აი თუ დაემთხვა თქვენი მე წაგაკითხებთ. პოლიტიკურ ასპარეზზე 2016 წლის არჩევნებმა აჩვენა შემდეგი. მიუხედავად იმ ნიუანსებისა, რომელიც შეიძლება იმას არ აღნიშნულობა, მათ წააგეს მე მოიგეს, არიან არ არის. ბატონო კი უნდა იყოს უპირველესად რომ იდეალურად არ ჩატარებულა, მე მგონი მე წაკითხეს არ ჩა. მერე ჩამოვწიოთ თამასა და ვთქვათ რომ იდეალურთან მიახლოებულად არ ჩატარებულა. შემდეგ ჩამოვწიოთ და არ ჩატარებულა ისეთნაირად როგორც შეიძლება ნორმალურ ვითარებაში და აღიარო რომ ეს მეტნაკლებად წესიერად და გამართულად ჩატარდაო. რა თქმა უნდა. შეიძლება ვიფიქროთ რომ სადღაც ოდესღაც ვარესა ტარდებოდა, მაგრამ რო კარგად არ ჩატარებული ეს ხადია. თუმცა გამოკვეთა პოლიტიკური ძალები და უპირველესად გამოიკვეთა ახალი პოლიტიკური ძალა. წარსული პოლიტიკური ძალა, რომელსაც უკვე ფაქტიურად დაკარგა თავისი ელექტორატი, თანდათანობით ყველა არჩევნებიდან არჩევნებამდე ცივდება მისი ელექტორატი, მისი ოდენობა პროცენტი საქართველოს პარლამენტში ადგილობრივი მმართველობაში გასაგებია. ახალი პოლიტიკური ძალა გამოჩნდა პოლიტიკურ ასპარეზზე. თვითონ დღევანდელი პოლიტიკური ცხოვრება და პარლამენტის აქტიობა დავაკვირდეთ იმ
პრობლემატურ და კონსტრუქციულ საკითხთა ერთობლიობას და ახალი პოლიტიკური ძალა, რომელიც არის ახლა პარლამენტში, ირმა ინაშვილის მეთაურობით, ექვსი ერთეულია, ექვსი ადამიანია პატრიოტთა ალიანსიდან. მათ მიერ წამოწეული საკითხები. პირველი წამოწეული საკითხი იმის თაობაზე, რომ თვითონ პარლამენტის რეგლამენტი არ შეესაბამება რეალობას. იმ თვალსაჩინოდ არ შეესაბამება რეალობას, რომ შეუძლებელია პრობლემური საკითხის განხილვა, როცა პარლამენტი თვითონ არის ჯაბა ასისა და ადგილის ალაპარა. ამდენად გაუგებარია, რატო უნდა იყოს დადგენილი რაღაც საათები, თუ აქტუალურია საკითხი ქვეყნის საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში, იმ საკითხზე არ იყოს ჯელო. მანდამაინც ერთი დღე არისო დაფიქსირებული, სხვა დროს არ აქვს არავის უფლება. დიახ, ეს ერთი. მეორე, თვითონ ის, რასაც 2012 წლამდე ოპოზიციანო ოცნება ამბობდა და რომელსაც ენდო მთელი ქართველი ხალხი და უდავოდ დიდი საქმე გააკეთდა, როდესაც ოცნებამ შეძლო გარკვეული სიმპათიების მოპოვება და შეძლო კარდინალურად შეცვლილიყო ვითარება. დიახ, მაგრამ საარჩევნო სისტემის ოდენ ნაბიჯიც არ გაკეთებული. შეიძლება რომ არსებობდეს ჩვენ საქართველოს მოსახლეობაში 3 მილიონ ნახევარი ამორჩეველი დაახლოებით. შეუძლებელია ეს. იმიტომ რომ თუ კი 65%-ია საშუალოდ 18 წლიდან და ზემოთ, რომელსაც არჩევნებში მონაწილეობის უფლება აქვს. ამდენად მეორე, ისევ მაჟორიტარული სისტემის გაუქმებაზე იყო საუბარი, არ მოხდა, არც არის სურვილები. ეხლა კიდევ ასეთი პროექტი არის შეტანილი. ის დარჩენილი ხმები, რომლებიც 5%-ს ვერ დააგროვებენ, პარტიები ზოგი დააგროვებს 3%, ზოგი 4, ზოგი 2.5%, ამ ჯამურად ხომ რაღაც ოდენობა ეკუთვნით ამ მათ კი არა, ეს ხო დეპუტატები უნდა გადანაწილდნენ. ვინც ყველაზე მეტი ხმა ეკრება, ანუ პირველ ადგილს ვინც დაიკავებს, იმას გადაიცემს. ეს არის ნონსენსი, ეს საერთოდ გაუგებარია. ეს როგორ შეიძლება, ეს უნდა გადანაწილდეს იმ თანდაბარი პროპორციულად. ისმის კითხვა, ის რასაც ამბობდა ოპოზიცია დღეს, მაშინ 2012-ამდე, დღეს თვითონ მათ აღსრულებაში აბსოლუტური უმრავლესობა აქვთ პოლიტიკურ სპექტრში, მათ და კონსტიტუციური უმრავლესობა. და გაუგებარს ხდის იმ გარემოებას, რომ ოდნავადაც არ ეძვრის წინ. ყოველივე ამის შედეგია ის ადამიანთა ნიჰილიზმი, ადამიანთა ის უარყოფითი განწყობა. წარმოიდგინეთ, მოსახლეობის 50%-მა მიიღო მონაწილეობა არჩევნებში. ამ 50%-ის 40%-ამდე, ანუ მეოთხედმა მისახმა, რამდენად ლეგიტიმურია მეოთხედის თვითონ მოსახლეობა, ესე იგი არჩევნებში. ეს ყოველთვის იმას ქმნის, რომ ის დროა, რომ ჩაფიქრდეს იმ მის დანაპირებზე, რომელიც 12 წლამდე ქონდა, იმ პოლიტიკური სივრცის გაჯანსაღებაზე, იმ საკანონმდებლო ბაზის გაჯანსაღებაზე, საარჩევნო სისტემის სრულყოფაზე. სხვაგვარად ძალიან გაუჭირდება, ძალიან ძიმე ვითარება შეექმნება. ადამიანები, რომლებიც მხარს უჭერდნენ და ცალსახად უჭერდნენ მხარს, დღეს უკვე იმედგაცრუებულნი არიან. თუნდაც ის ვითარება, რომ ის რყევა, რასაც აქვს მოსახლეობაში, საზოგადო პოლიტიკურ ცხოვრებაში, ფინანსური ასეთი კრახი, ყოველივე და ყოველივე, იმის შედეგია, რომ ვერ ართმევენ, არ ართმევენ თავს, არ ითვალისწინებენ მათ ადრინდელ გამონათქვამებს, მათ ადრინდელ პოზიციებს და უმრავლესთა საუბარს. მოსასმენი თქვენ ბრძანეთ რიშელი, ახსენეთ ტალეირანი. აბა წარმოიდგინეთ, რომ ერთი სუბიექტურად მიღებული ქონოდათ ყველა გადაწყვეტილება, მათ უამრავ ადამიანთა ასრს აჯერებდნენ ობიექტურ და ცნობილ და უცნობ ინფორმაციების საფუძველზე ღებულობდნენ გადაწყვეტილებას. დიახ. როდესაც
მოსახლეობა, რამდენი პოლიტიკური პარტია ასეთნაირად აყენებს ამა თუ იმ საკითხს, ალბათ ჩაფიქრების დრო არის, რომ შევხედოთ ცოტა სხვაგვარად, სხვა კუთხით შევხედოთ. გაუგებარია კიდევ მოსახლეობის დაყოფა იმ თვალსაზრისით, რომ ეს კინკლავობა პარლამენტისა და პრეზიდენტ შორის არ არის ეს მოსაწონი. რამდენადაც ცალსახად ერთ მხარეზეც რომ იყოს მოსახლეობის გარკვეული ნაწილი და მიაჩნდეს, რომ ან ერთი მხარე არის მართალი, ან მეორე, მაინც არ არის სასიამოვნო გარედან სხვა სახელმწიფო. შეიძლება ერთ წუთით შეგაწოტილებ და ისევ გააგრძელებ რა. აი მე ხლა რაზე ვარ გამწიფებული რა. აი არის ესეთი ციგნი, შემდეგ არ გათეთეთ საკითხული, გიზვინათ ცეზარი, 12 ცეზარის ყოველ ხო? აი მე რაზე მეცინება, იცით? იულიუს ცეზარი ძალიან ძველი პიროვნება იყო, ახლა მთელ ჯარს უყვარდა რა, გიჟდებოდნენ, იმიტომ რომ ინაწილებდა, აი იმ ესე იგი აღძომინებდა, რომ ეს თქვენი ჯარისკაცი ვარ. მათი ცხოვრები ცხოვრობდა. მათი ცხოვრები ცხოვრობდა ყველაფრით. წავიდა იულიუს ცეზარი, ნუ მე უკვე აურია იმაში, რომ უკვე ერთმართველი გახდა რა ყველანაირად. ოქროს სავარძლები და რა ვიცი ყველაფერი, ხო? Ну араპატიეს ეს და ну მოკლეს ხო ეს ყველა მიცეს. ეხლა მოვიდა იმის შემდეგ, რა ქვია, ნერო იმის შემდეგ იულიუს ცეზარის შემდეგ, ხო, მე დაყოს ნერონი მოვიდა. ანტონიუსი. არა, ანტონიუსი, მე არა, ეგ ვიცი ანტონი, მე მოვიდა ნერონი. ნერონს ხო უნდა გაითვალისწინებინა მაგალითად წინამორბედების საქციელზე რა გამოიწვია ყველაფერმა, მართალი ხო არა რა? ესე იგი რა მოუვიდათ მათ იმის გამო, რომ ისინი ამეტებდნენ თავის უბრებებს, ხო სწორი ვარ? ნუ ესე იგი ამ ნერონის, ახლა ნერონის პიროვნებისა და ცეზარის პიროვნების არა არა არა, სხვა რამეს ვიძახი, მე არა, მე სხვა რამეს ვიძახი. ნერონმა თუ კი რამე საძაგლობა შეეძებოდა და სისულელე, ყველაფერი ჩაიდინა თუ არა? რატომ? წავიდა ნერონი და უბედურებად უბედურებად. ბოდიშით რა, წავიდა ნერონი და მოვიდა კალიგულა. რამე ელემენტარული ნერონის დაშვებული შეცნობებიდან გაიზიარა პირიქი, შეცნობები კი არა, საშინელებები დაამატა, მართალი ვარ თუ არა? ერთადერთი იმპერატორი, ვინც მოვიდა ისეს თურმე ფილოსოფოსი ყოფილა და არ იცოდნენ, ეს იყო მარკ ავრელიუსი. რომელმაც თავისი ციგნები ფიქრები. Ну ფიქრები და რომელმაც უკვე შექმნა ის ქვეყანა, რომელ ქვეყანაში არ იყო ძალადობა, უბედურება, საშინელება, ხო? მე რაზე მეცინება იცით რა? ეს მანამდე ზაგუსტუსი. კი, აგუსტუსი, კი, ვიცი. ოქტავიან აგუსტუსი. ოქტავიან და ეხლა მე რა მინდა, აი რა მინდა გითხრათ თქვენ რა. კაცო, იცით რა მაკვირებს? კაი. სხვის შეცნობებზე ვერ სწავლობ, ხო? საკუთარ შეცნობებზეც მაინც რაღაცა ჩაფიქრდი რა ძმაო, რა ეგრე არ არის. ეხლა აი მე რო გითხარითო, ვის თვლით მეთქი პოლიტიკოსად? მე ორ დღეს მე აი სამყაროში, პოლიტიკურ სამყაროში. მე ვახსენეთ პოლიტიკური მოძრაობა. არა, თქვენ ეს მოძრაობა ახსენეთ. არა, პოლიტიკური პარტია. ვიცი, არა, როგორ გეკარდება? აი რმეინაშ. მე ვიცი, გენაცვალე და მე თქვენ რა, მაგრამ ეს შეფთვის ისევე მისაღებია როგორც თქვენცაც, მაგრამ შეფთვის, აი შეფთვის ჩამოყალიბებული პოლიტიკოსები ორნი არიან დღეს. ერთი საოცრად არ მიყვარს თავის სულთან ერთად, საოცრად არ მიყვარს. ეს არის უსუფაშვილი. მაგრამ უსუფაშვილი რა თქმა უნდა პოლიტიკოსი, აი რასაც პოლიტიკოსი ქვია. და მეორე არის ბურჯანაძე, რომელიც ნაღდა ჩამოყალიბებული პოლიტიკოსია, მაგრამ უყურეთ, აი არავინ არ აძლევს ხმას ბურჯანაძეს, რატომ? თავისი წარსულის გამო. აი როგორც ხდება ცხოვრებაში, თქვენ ადამიან არა, მე რას გეუბნები? პარამეტრებით ამბობთ პოლიტიკა. არა, მე პოლიტიკა, თქვენთვის მოსაწონი პოლიტიკა. მოსაწონს ვიდა, ხო? არა, მე იმას კი არა, მე პარტიებზე არა მახარ. აი როგორც რა ხდება აი ცხოვრებაში. ერთის პოლიტიკოსია და კაი პოლიტიკა მომზადებული, გესმით? აი თვითონ პიროვნებებზე მახლაპარაკი. მეორეც. მაგრამ ერთსაც და მეორესაც არავინ არ მისცემს იმ დონეზე ხმას და მე ვთვლი როუსუფაშვილი რო გახდა დეპუტატი და ყველაფერი რო არ ყოფილიყო ბიზენერიანიშვილი, ეგ ამბავი არ მოხდებოდა. აქ 200-ზე არასებობს ისეთი პარტიები შევიდნენ მაშინ, რომ იმ პარტიებს არავითარი სასიცოცხლო ორგანო არ გააჩნდათ. მოხდა ბიზენერიანიშვილის გამო. ეხლა კიდაც მეორე. ხერამ ჩემზე კარგად იცით, როგორ თხოვდა მოსახლეობას და აშინებდა კიდეც ბიზენერიანიშვილი, რომ თქვენ თუ არ აირჩევთ პრეზიდენტად მარგველაშვილს, მე დავტოვებ საერთოდ საქართველოს. იყო არა ეს თქვენ ჩემი ყურით უსმინე.
Mere iman ughalata, khosori var ara, rogor ughalata nu ar vitsi, upro meti ghalati ar arsebobs, magram sheidzeva iman ke ar ughalata is tavidanve ese iqo shemogdanuli da magari qopira, kho tavis sakme gaaket. Ra chekhva Narmanias, aekha Narmania meri ro qos. Mechodeba dedasvitsao Narmania zalian magram. Ara politikos, uke politikos se akhrob. Ai ugurep kats da. Davibeni shvilebs vitsa mechodeba radgeshia. Kauge prmašija mokvadrili, sad skali da rakena saricis. Ajka, rogo radici, citaj getkoj tra. Skore baši memcam setira. Ror, sada cxar, ik unda iko. Da unda iko makari. Ministro baš šemo batonu. Da, rocahar, uvargisi ministri, čobija. Ror, ragacic direktori, iko da uvargisi jani, ra. Та и сварги се ни директори, а си тавит магладгас, уварги се минизе, хосори вара, ра. А хедан морали, ме, рамте джелме, сателю и дограца беше чеми, твинеши, втхви. Ро ме, бизина Иванишу задгат, ме, бизина Иванишу, тули цалия брзен кацат. Ми ухарат мина, ме мастан, арна витари капши, не мак, арци хварули твар, камшарули, мак, арци сме ват. Арц вицом, арц ми да вицомте. Магра брзен кацат, тунда чхуян кацат. Магра ерт рамеши вадана шоулеб мат ყველას და რაში მე რო გავიმარჯვე და ხალხმა რო დამეჭირა მხარდა ჩემთან ერთად თო იყო ვიღაცები ეს პარტიის ხალხი ხო გავიმარჯვეთ მე რა თქმა უნდა პატივისცემი თუ რა ვიყო იმ ხალხის მე ვიც მე გვერდში მედგა და უნდა სიყვარული გამოუცხადო მაგრამ შენ თუ სახელმწიფო მეთაური ხარ და შენ ქვეყანაზე გული შეკივა აი სხვა პარტია პრობლემა წააგო ვერც გაიმარჯვა, მაგრამ იქ ყავთ ჭკვიანი სპეციალისტები, საქმისადმი ძალიან აი ზუსტად ცოდრე საქმის, რომელიც შეიძლება საქმეს შეიძლება სახელმწიფოს. Მე მაგალითად გავაკეთებდი ესე რომ მადლობას ვეთყოდი ყველას იმას ერთად ვიცად გავიმარჯვე და რაღაცებს დავაკვაყვილებდი, მაგრამ ჩემი მტერი პარტიიდანაც კი მინისტრებად დავნიშნავდი ისეთ ხალხს ვინც იმათთან არის, მაგრამ ვიცი რომ ძალიან ნიჭიერია და ჩემს სახელმწიფო საქმეს გამოადგენ, მაგრამ ესე არ მოხდა, ხო? აქ მოხდა პარტიული ნიშით დანიშნა ხალხის. ეხლა ხო დაინიშნა? აი, ერთადერთი დოლიძე დაინიშნა. ესე დოლიძე დაინიშნა. დიახ. შემდეგ ელჩა დაინიშნა. ვინაიგა? ელჩათაც დაინიშნა, სხვადასხვა პარტია. ხო, ელჩათ არ ვიცი, მე აი ერთი რამე რაც ვნახე და გამიხარდა დოლიძე ძალიან ჭკვიანი ბიჭი. აგერ სუ სხვა პარტიიდან ხო მოიყვანეს და დანიშნეს. აი ჩემი აზრი ეგეთია, რომ შენ თუ სახელმწიფოს მართველი ხარ, შენ თუ ქვეყნის ბედიგბალი გაბარია, მთელი შენი ამბიციები უნდა გადადო ის შემი მტერი პარტია, ის ის არის, ესეც არის და არჩიო შენი ქვეყნისის საჭირო ხალხი, რომელმაც თავის საქმე იციან. ექიმი არ უნდა განაგებდეს საინჟინრო საქმეს და ინჟინერი საექიმო საქმეს. მე მგონი ამაში არაფერი არასწორი არ არის, ხო? ქვეყანის ვის სიყვარული ვისაც აქვს არ ამგონია რომ საქართველოში მცხოვრებს ყველას არ უყვარდეს ხო და სწორედაც იმ პრინციპით უნდა იყოს რომ ზოგს სხვაგვარად ესმის სხვა მიმართულებით ეს სხვა კონცეფცია გააჩნია მაგრამ ქვეყნისადის სიყვარულის ის მუხტი თუ კი არსებობს უნდა იყოს ამ პრინციპით მაგრამ მეორე არის პოლიტიკური პრინციპი იმას ნიშნავს რომ პოლიტიკური გაიმარჯვებული პარტია თვითონ ემაშვება და ესე ა კომპლექტებს თავისი ხალხი. ესე კოალიციური პარტია იქნება, როდესაც ეს მისაც ყველაფერი მესვის, მაგრამ აი სწორედ მე მაგის მოწინააღმდეგე ვარო. არ უნდა იყოს ეგრე. უნდა იყოს ისე, რომ რა საქმეშიც კაცი არის ზუსტად აი იმ საქმისთვის დაბადებული, რომ შენი მტრის პარტიაც იყოს, ის უნდა დანიშნო. შენ უნდა გადადო გვერდზე შენი საკუთარი ამბიციები. აი მე ესე ვფიქრობ. მაგრამ მართვაში პრაქტიკულად განსახორციელებ ძალიან ძნელი იქნება, ძალიან ძნელი იქნება. მაინც მე ერთი რამეც იმედი მაქვს, რომ ბიზინა ივანიშვილი ჭკვიანი კაცია და კიდე 4 წელი ამ კაცს უნდა ვაცალოთ. და მე მგონი რომ საქართველოს ამ ჩიხიდან გამოიყვანს. ბიზინა ივანიშვილი ხო მართველი არ არის. აი ესეც რა ეხლა მოდით, ნუ მოვითხულებთ თავს მაკასარია შავლაყაძეა თუ ნადარეიშვილი უფროსები და რაღაცებში რომ მუშაობენ, არავინ არაფერი არ არის, ყველაფერი ბიზინა ივანიშვილი და ყველა ასრულებს მის ნებას. თუ ეგრეა, ესეც გარკვეული წირად დიდ სერიოზული მინუსია, რომ არაფორმალური მართულობა. ესეც ხო, მაგრამ არის და ახლა ამას ვერ დაიცვა. ესეც ხო დიდი მინუსია ქვეყნის, რომ არ არის ადამიანი, ვინც ოფიციალურად პასუხს აგებს ერის წინაშე, ხალხის წინაშე. თუმცა იმ საუკეთესო გადაწყვეტილებათა მიღებით, რომ ვითარება
კარდინალურად შეიცვალა და მოსახლეობა ამას უფასებს. მაგრამ ამ შემთხვევაში ხო ეს არ არის ის საამაყო, რომ მართვა მიმდინარეობს კულისი და ნებო ბატონებო, ევროპამ და ამერიკამ არ მისცა საშუალება ამ კაცს რომ კულისების გარეშე ემართა. ელჩი რო დაგიჯდება კაბინეტში დილი და საღამოდე ამერიკის და გეუნები, ესე უნდა გააკეთო, ესე გაგიჯდე შეიძლება კაცი რა. ეხლა ეგო ეგ ეგრეა და ამას ვერ გავექცევით რა. საუბედუროთ ეგრეა, მე ესე ვფიქრობ. მე ადრე ბაიდენის ობამას ამერიკამ ძაგდა. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. მიყვარს ტრამპის ამერიკა, რომელმაც თქვა, რომ ოჯახის სიწმინდე ეს არის მთავარი, თავისი ამერიკის მოქალაქებზე დაიწყო ზრუნვა, მე ესეთი ამერიკა მომწონს და ესეთ ამერიკას თავს უხრი და მე ბედნიერი ვიქნები თუ ესეთ ამერიკასთან ჩვენ ვიმეგობრებთ. მაგრამ ამავე დროს მე მინდა, რომ რუსეთთანაც ჩვენ ძალიან ახლო დამოკიდებულება გქონდეს და თუ ამას შევძლებთ, თუ დავაბალანსოთ ამერიკასთან და რუსეთთან ურთიერთობებს, საქართველოს ყოფნა ალბათ მეზობელთან ურთიერთობისა და ამ ყოველივეს, აი ამ როგორც ასე ვთქვა, ეცვის ხიძზე, ეცვის ხიძზე იმ ჩვენი ინტერესებით, გათვალისწინებით, რუსეთის ინტერესების და ამერიკის ინტერესების გათვალისწინებით, ამ ბალანსში თუ არ მოვყვებით, ჩვენ მოხვდით. მაშინ არ შეუძლებელი დარჩება, ბევრ ამას დავკარგავთ და სწორედაც პოლიტიკური კურსი და ბალანსის ეს თეორია საქართველოს პატრიოტთა ალიანსის არის ჩამოყალიბებული დავით არხმაურავის მიერ და არასოდეს არ თქმულა მის მიერ, რომ ან არ ვიყოთ ევროპული და ამერიკული ორიენტაციის, ან ვიყოთ რუსული ორიენტაციის. ყოველთვის ისითქმებოდა მათ მიერ, რომ და ეხლა წესია და ესე ყოველთვის გაჟღერდება, რომ ჩვენ გამოვიყენოთ ჩვენი პრიორიტეტები, რომელიც გაგვაჩინია ჩვენი გეოპოლიტიკური მდგომარეობა და ის ვითარებები, რაც ინტერესი გააჩნია რუსეთს და ამერიკას, ჩვენ ინტერესთა ჭრილში მოხვდეს. რა თქმა უნდა. სწორედ ბრძანდებით, სასიამოვნო იყო ძალიან თქვენთან გასაუბრება. მე კიდე მოგიწევთ აუცილებლად, თუ თქვენ შეძებთ ერთი თვის შემდეგ. საინტერესოა ჭკვიან კაცთან ლაპარაკი, რომელიც პოლიტიკურად მსჯელობს ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე აგრეთვე. და მადლობა, რომ თქვენ იყავით დღეს ჩვენს ეთერში. მადლობა ჩვენს საზოგადოებას, რომელიც უსმენდა თქვენს საუბარს. და ჩვენი ურთიერთობიდან გამომდინარე, მე ყოველთვის მზადდებოდი. დიდი მადლობა. კარგად ბრძანდებოდეთ. მადლობას მოგახსენებთ. კარგად ბრძანდებით.